Друзья, მოგესალმებით, მეგობრებო. ეს არის ჩვენი მეოთხე ღვთისმსახურება. და მეც კვლავ ვაგრძელებ საუბარს ერთი და იმავე თემის შესახებ. კერძოდ კი, დღეს ვისაუბრებთ ძველი აღთქმისა და იმ წიგნების მნიშვნელობაზე, რომლებიც დაწერილია ძველი აღთქმის ფურცლებზე. დღეს შევეხებით უძველესი დროის წინასწარმეტყველთ და მათ მიერ ნაწინასწარმეტყველებს და მოწმეებს, ანუ იმ ადამიანებს, რომლებიც ხედავდნენ, თუ როგორ აღსრულდა ეს წინასწარმეტყველებანი იესო ქრისტეს პიროვნებაში. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ არ ვიცი ხართ თუ არა საქმის კურსში, მაგრამ თქვენთვის საინტერესო იქნება იმის გაგება, რომ ყოველთვის, როდესაც ახალი აღთქმის ფურცლებზე გვხვდებათ სიტყვა წმინდა წერილი ან წმინდა წერილები, ეს მხოლოდ ძველ აღთქმას უკავშირდება. კიდევ ერთხელ, ყოველთვის, როცა გვხვდებათ სიტყვა წერილი ან წერილები ახალი აღთქმის ფურცლებზე, ეს ეხება მხოლოდ ძველ აღთქმას. ანუ იქმნება წარმოდგენა, რომ ძველი და ახალი აღთქმის ავტორები და მათ მიერ დაწერილი წიგნები ერთმანეთთან არიან გადაჯაჭვულნი. ეს არის, ასე ვთქვათ, ერთი დიდი საერთო პროგრამა ადამიანთა მოდგმის გადასარჩენად. და რა თქმა უნდა, ის არ დაწყებულა ახალი აღთქმის ფურცლებიდან. ახალი აღთქმის ფურცლებზე აღსრულდა ამ პროგრამის ცენტრალური და ძირითადი მოვლენა. მაგრამ ეს პროგრამა გაცილებით დიდი ხნის წინ დაიწყო, ვიდრე იესო ქრისტე მოევლინებოდა ქვეყნიერებას. და საჭირო იყო ადამიანების მომზადება, ჩვენნაირი, უბრალო ადამიანების შემზადება, რომ როდესაც მოვიდოდა ეს ცენტრალური პიროვნება, უფალი იესო ქრისტე, გვეცნო იგი, რომ სწორედ ის არის ღმერთის მიერ ამორჩეული მესია, და არაგვრეოდა იგი სხვა თვითმარქვიებში, რომლებიც ძალიან ბევრნი იყვნენ ქრისტემდეც და კიდევ იქნებიან, და რომ სწორად აღვიქვათ და გავიგოთ ყოველივე. როდესაც ქრისტე მოვიდა დედამიწაზე, ის რადიკალური განცხადებებით გამოირჩეოდა, განცხადებებით, რომლებიც ადამიანთა დიდი ნაწილის ცნობიერში ვერ ეტეოდა. მაგალითად, ის ამბობდა: სანამ იქნებოდა აბრაამი, მე ვარ. ხალხი კი გაკვირვებული ეკითხებოდა: შენ ჯერ 50 წლისაც არ ხარ, და როგორ ამბობ, რომ გინახავს აბრაამი? ისე უბნებოდა: დიახ, სანამ აბრაამი იქნებოდა, მე ვარ. მაშინ ვინ ხარ? მე ვარ დასაბამიდან მყოფი. ცხადია, ეს ვერ ეტეოდა ადამიანთა გონებაში, და ამიტომ ადამიანთა უმეტესობამ, მისი უახლოესი გარემოცვის ჩათვლით, იმ ადამიანებმა, რომლებიც წლების განმავლობაში მიჰყვებოდნენ მას, თქვეს: მძიმე სიტყვაა, ვის შეუძლია ამის მოსმენა? და ისინი გაბრუნდნენ და წავიდნენ სამუდამოდ. ანუ იესო ქრისტეს პიროვნება იყო ძალიან არასტანდარტული, და ეს რბილად ნათქვამია, ის ძალიან რადიკალური განცხადებებით გამოირჩეოდა. მაგრამ პრობლემა ის გახლდათ, რომ იესო ქრისტეს გვერდისავლით არ არსებობს გადარჩენის მცირე შანსიც კი. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, თუ მე არ მივიღებ იესო ქრისტეს თავისი ქადაგებებით, განცხადებებითა და ღვთაებრიობის ტიტულით, რომელსაც ის ხაზს უსვამდა, მე ამოვარდები ამ პროგრამიდან. იშლება მთელი გეგმა, რაც ჩაიფიქრა ღმერთმა, ყველაფერი იშლება და ქრისტეც ამაოდკვდება. რადგან ამას არანაირი სარგებელი და სიკეთე არ მოაქვს ჩემთვის, და მე ვიღუპები, იმიტომ რომ იესო ქრისტეს გარდა არ არსებობს სხვაში გადარჩენა. და იმისათვის, რომ მე მიმიღო იესო ქრისტე, ყოველივე, რასაც ის ამბობდა და ასწავლიდა, მზადება 100 და 1000 წლით ადრეც კი დაიწყო. ქვეყნიერებაზე მის მოსვლამდე, ამისათვის კი ამოქმედებული იყო ყველაზე ავტორიტეტული ადამიანების ძალები ისტორიაში, პატრიარქების, წინასწარმეტყველების, მოციქულების. უძველეს დროში მოღვაწე ყველა ავტორიტეტული პიროვნება მუშაობდა იესო ქრისტეს ავტორიტეტზე, რათა დაგვეჯერებინა და განგვევითარებინა ქრისტეს პიროვნების მიმართ ჩვენი ნდობის ხარისხი. მოციქული პავლე აცხადებს, რომ ღმერთი გამოჩნდა ხორცში, შემდგომ ნაქადაგებიქნა ერებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უწყება გავრცელებულიყო ყველგან და მიღებულ იქნა წუთისოფელში რწმენით,
თუკი ღმერთი მხოლოდ გამოჩნდებოდა ხორცში, იქნებოდა ნაკადაგები ერებში, დაეწამებოდა ჩვენი ცოდვების გამო, მაგრამ რწმენით არ იქნებოდა მიღებული ქვეყნიერებაზე, მაშინ გეგმა ჩავარდებოდა. მთავარი მიზანი რის გამოც ის მოდის, რის გამოც ის ხვდება, უბრალოდ იშლება. ამიტომ ესმოდა რა ეს ყველაფერი ღმერთს, დაიწყო ადამიანების მომზადება ამ მნიშვნელოვანი და დიდებული მოვლენისთვის, რომელიც გახლდათ იესო ქრისტეს მოსვლა დედამიწაზე. შესაბამისად, როდესაც ხელში იღებთ ბიბლიას, არ შეგიძლიათ გამოიყენოთ ბიბლიის მიმართ სიტყვათა შეხამება წმინდა წერილი. უფრო სწორია ბიბლიას ვუწოდოთ წმინდა წერილები, მრავლობით რიცხვში. რა თქმა უნდა, შემიძლია გავჩერდე და გაჩვენოთ ათეულობით ტექსტი, სადაც გამოიყენება ეს ტერმინი, და დაგანახოთ, რომ ყოველ ჯერზე, როდესაც გამოიყენება სიტყვა წერილი, იგულისხმება კონკრეტული ფრაგმენტი ბიბლიიდან. მაგალითად, მაგრამ უნდა აღსრულდეს წერილი: ჩემი პურის მჭამელმა აღმართა ქუსლი ჩემზე. ეს არის წერილი, ანუ კონკრეტული ადგილი წერილისა. ან მეორე მაგალითი: დახურა წიგნი, სახურს გადასცა და დაჯდა. სინაგოგაში ყველა მას მისჩერებოდა და დაუწყო მათ ლაპარაკი: დღესასრულდა ეს წერილი, თქვენ რომ მოისმინეთ. მან ესაიას წიგნიდან მოიყვანა ციტატა: ღმერთის სულია ჩემზე. მან თქვა, რომ ეს ფრაგმენტი, ეს წმინდა წერილი, ახლა აღსრულდა. ან როცა წერია: ეს მოხდა, რათა აღსრულებულიყო წერილი და ძვალი მისი არ შეიმუსრება. ანუ თუ ეს გამოიყენება ამ ფრაგმენტსა და წერილთან მიმართებით, მაშინ ეს წერილია, მაგრამ ყველა დანარჩენ შემთხვევაში ყოველთვის საუბარია წერილებზე, რომლებიც მრავლადაა. მაგალითად, პავლეს წერს ტიმოთეს: რადგან შენ ხომ ბავშვობიდანვე იცი საღვთო წერილები, მრავლობით რიცხვშია, რომელთაც ესეც მრავლობით რიცხვშია, ძალუძთ შენი დაბრძენება გადასარჩენად იესო ქრისტეს რწმენის მეშვეობით. აი, რისთვის არის მოცემული წმინდა წერილი. კიდევ როცა ქრისტე ეუბნება პეტრეს: ან იქნებ გგონია, რომ არ შემიძლია შევევედრო მამაჩემს და ახლავე გამომიგზავნოს ანგელოსთა 12 ლეგიონი და უფრო მეტიც. მაშინ როგორ აღსრულდება წერილები, რომ ეს უნდა მოხდეს? ან როგორც წერია: მაგრამ ყოველივე ეს მოხდა იმიტომ, რომ აღსრულდეს წინასწარმეტყველთა წერილები, მრავლობით რიცხვშია. მაშინ ყველა მოწაფემ მიატოვა იგი და გაიქცა. ან საქმეების მეჩვიდმეტე თავი: მთელი გულმოდგინებით მიიღეს სიტყვა და ყოველდღე წერილებს არჩევდნენ, წერილებს მრავლობით რიცხვში. ნამდვილად ასე თუ არისო, და ბევრმა ირწმუნა მათგან. შესაბამისად, პირველი დასკვნა, რომელიც მნიშვნელოვანია ყოველი ჩვენგანისთვის, რათა მუდამ გქონდეს მხედველობაში, არის ის, რომ წინასწარმეტყველები ბევრნი იყვნენ და წერილებიც ბევრი იყო. ძველი დროის წინასწარმეტყველთა აღსრულების მოწმეებიც ბევრნი იყვნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნაა. რატომ? შევეცადოთ სხვანაირად შევხედოთ ამ საკითხს. დავუშვათ, უძველეს დროში ცხოვრობდა ერთი წინასწარმეტყველი. ჭეშმარიტი, დიდებული წინასწარმეტყველი, მაგრამ ის იყო მხოლოდ ერთი და არსებობს მხოლოდ ერთი წერილი ამ წინასწარმეტყველის, ან მხოლოდ ერთი ნიშანი, რომელსაც შეუძლია მესიის არსებობის დადასტურება, რომ ერთი კონკრეტული ადამიანი გვევლინება მესიად. დავუშვათ, რომ მხოლოდ ერთი ასეთი მინიშნება არსებობს და არის მხოლოდ ერთი მოწმე, რომელმაც აღმოაჩინა ეს ნიშანი ერთ-ერთ ადამიანში და ამბობს, რომ მე ვიყავი მოწმე. როდესაც ეს ერთი წინასწარმეტყველება ამ ერთადერთი უძველესი წინასწარმეტყველის აღსრულებული იქნა, მინდა გითხოთ, ნუ თუ თქვენ ერთი წინასწარმეტყველის, ერთი წინასწარმეტყველებისა და ერთი მოწმის საფუძველზე გაყვებოდით იესო ქრისტეს, იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რასაც ის ასწავლიდა, ლაპარაკობდა, რისკენაც მოუწოდებდა და მიუძღვებოდა. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, დავუშვათ, რომ ეს ერთი წინასწარმეტყველი იყო დავითი, ძველი აღთქმის გამორჩეული პიროვნება, და დავითმა მიუთითა მომავალ მესიაზე და დატოვა ნიშანიც. ხომ გესმით სიტყვა ნიშნის მნიშვნელობა? დღესდღეობით, როდესაც ეძებენ დამნაშავეს, ამბობენ, რომ მაგალითისთვის მას მარცხენა მხარზე აქვს შრამი, ვთქვათ 3 სანტიმეტრის ზომის. ცხადია, იშვიათია, რომ სხვა რომელიმე ადამიანს ზუსტად მარცხენა მხარზე ჰქონდეს 3 სანტიმეტრიანი შრამი,
მაგრამ უძველესი წინასწარმეტყველები წარმოგვიდგენდნენ უამრავ ასეთ ნიშანს. და ყველა ეს ნიშანი შეერთდა იესო ქრისტეს პიროვნებაში. მიახლოებით დათვლით, ასეთი ნიშნების რაოდენობა 400-მდეა. მაგრამ დავუბრუნდეთ იმას, რომ ვთქვათ, ასეთი უძველესი დროის წინასწარმეტყველი იყო დავითი. და ნიშანი, რომლის მიხედვითაც მთელი დედამიწის მოსახლეობიდან შეიძლება ამოიცნო ის ერთადერთი ადამიანი, რომელიც პრეტენზიას აცხადებს მესიის როლზე, არის მისი აღდგომის ნიშანი. იმიტომ რომ დავითი მართლაც წინასწარმეტყველებდა, რომ მესია არიხილავდა ხრწნილებას. დავითი მართლაც ამბობდა, რომ მესია მკვდრეთით აღდგებოდა. ვთქვათ, ასევე იყო მოწმე იმისა, რომ იესო მკვდრეთით აღდგა და ეს მოწმე გახლდათ მარიამი. ქალბატონი, რომელსაც იესო შეხვდა თავისი აღდგომის შემდეგ, ის გამოიქცა მოციქულებთან და თქვა: მე ვიყავი, დამიჯერეთ. მერწმუნეთ, პირადად მე გამომეცხადა. მე ცოცხალი მოწმე ვარ იმისა, რომ იესო მკვდრეთით აღდგა. თქვენ დაუჯერებდით მას? მე არა. მე ალბათ უფრო ჯარისკაცებს დაუჯერებდი, რომლებიც ასევე იფიცებოდნენ და ამტკიცებდნენ თავისას. თუმცა მათ რწმენოდათ ამის აღიარების. ჩვენ ჩაგვეძინა, მერე ეს სხეული მოიპარეს. რას ამბობთ? თქვენ ჭკუაზე ხართ? რომელ აღდგომაზე საუბრობთ? რა აღდგომა? ამიტომაც თუ იქნებოდა ერთი წინასწარმეტყველი, გვექნებოდა ერთი ნიშანი ან თუნდაც რამდენიმე, და იქნებოდა ერთი მოწმე იმ ყველაფრისა, რაც ხდებოდა, ძალიან რთული იქნებოდა ქრისტეს მოძებნა, პოვნა და მისი აღიარება ჭეშმარიტ მესიად. მაგრამ ღმერთმა იზრუნა იმაზე, რომ ყოფილიყო ბევრი წინასწარმეტყველი, ბევრი ნიშანი, ბევრი წერილი და ამ ყველაფრის ბევრი მოწმე, რათა ეს ყოველივე დაგვხმარებოდა ჩვენ, რომ მრავალ ადამიანს შორის ამოგვეცნო და გვერძმუნა ჭეშმარიტი მესია. დიახ, ზუსტად ასე ისმება კითხვა. ნახეთ, რამდენი წინასწარმეტყველი იყო ძველ აღთქმაში. ჩვენთვის ცნობილია მხოლოდ წინასწარმეტყველური წიგნები 16 წიგნზე მეტი, რომლებიც დაწერა წინასწარმეტყველად წოდებულმა 16-მა სხვადასხვა ადამიანმა. მათგან 4 დიდი წინასწარმეტყველია: ესაია, იერემია, ეზეკიელი და დანიელი, და 12 მცირე წინასწარმეტყველი. ესენი ის წინასწარმეტყველები კი არ გახლავთ, რომლებიც შეიძლება მხოლოდ ისრაელის ისტორიაში შეგხვდეთ. არამედ ისინი უძველესი დროის ნამდვილი წინასწარმეტყველები არიან, და ბევრი წიგნი აქვთ დაწერილი. ეს 12 წინასწარმეტყველი არის: იოველი, იონა, ამოსი, ოსია, მიქა, ნაუმი, სოფონია, აბაკუმი, აბდია, ანგია, ზაქარია და მალაქია. ასე რომ მხოლოდ იმ წინასწარმეტყველთა რიცხვი, რომელმაც ძველი აღთქმის მთელი წიგნები დაწერეს, სულ 16-ია. ამ წინასწარმეტყველთა ჩამონათვალში არ არის აბრაამი, არ არის მოსე. უბრალოდ ისინი აქ არ სახელდებიან, როგორც წინასწარმეტყველები. დიდი თუ მცირე, მაგრამ ისინიც ასევე წინასწარმეტყველები იყვნენ. ამ 16 წინასწარმეტყველს შორის არ არის დავითი, არ არის სამუელი, არ არის ელია, რომელიც ფერისცვალების მთაზე გამოჩნდა და ესაუბრებოდა ქრისტეს მის სიკვდილზე. იმაზე, თუ როგორ აპირებდა იგი თავისი დიდებული მისიის დასრულებას დედამიწაზე. არ არის ბილყამი, რომელიც ასევე წინასწარმეტყველია, თუმცა არ ყოფილა ებრაელი. და იმ ერთადერთხელ, როდესაც მას შეხება ჰქონდა ებრაელებთან, როდესაც ცდილობდა მათ დაწყევლას მეფე ბალაკის თხოვნით, მან წინასწარმეტყველება წარმოთქვა. და ისიც ასევე შევიდა იმ წინასწარმეტყველთა სიაში, რომლებიც წინასწარმეტყველებდნენ ქრისტეზე. და როდესაც შენ ამ ყველაფერს უყურებ, იქმნება წარმოდგენა, რომ მთელი ძველი აღთქმა, ეს არის თითქოს ერთგვარი ჩახედვა მომავალში. ეს არის მომავალ სიკეთეთა ჩრდილი. დღეს ჩვენ, ვინც ახლა ვცხოვრობთ, უკან ვიყურებით და ვუმზერთ ისტორიულ ფაქტს, რომელიც 2000 წლის წინ მოხდა, და ჩვენი რწმენა ეფუძნება აღნიშნულ ფაქტს. ებრაელებიც სწორედ ასე ცხოვრობდნენ, ოღონდ ისინი წინ იყურებოდნენ. პეტრე აცხადებს, რომ ყველა წინასწარმეტყველი, ვინც სამუელიდან აქამდე იყო, იუწყებოდა ამ დღეებზე. ანუ იესო ქრისტეს დღეებზე, ყველა წინასწარმეტყველი სამუელიდან და მის შემდეგ. ასევე წინასწარი იუწყებოდა ამ დღეებზე, ანუ იესო ქრისტეს დღეებზე. შესაბამისად, ბევრნი არიან წინასწარმეტყველებიც, წინასწარმეტყველებაც. დაახსრულებულ წინასწარმეტყველებათა მოწმეებიც, რათა ჩვენ შევძლოთ, ვირწმუნოთ და ამოვიცნოთ მრავალ ადამიანს შორის ჭეშმარიტი მესია. ხოლო შემდეგ, ძველი აღთქმის ბოლო წინასწარმეტყველის, მალაქიას შემდგომ დადგა სიჩუმე. გავიდა 100 წელი, სიჩუმეა, 200, 300, 400 წელი, კვლავ სიჩუმეა. უცებ ჩნდება ადამიანი, სახელად იოანე ნათლისმცემელი.
ყველა მისი არაჩვეულებრივი დაბადების შესახებ ჩურჩულებდა და მთელი მისი ცხოვრების წესიც გარკვეულ წილად უცნაური გახლდათ. როცა ჯერ კიდევ მოზარდი იყო, უდაბნოში მიდიოდა და განმარტოვდებოდა. ხანგრძლივად ცხოვრობდა იქ მარტო. უცნაურად იცომდა, ჭამდა სხვადასხვა უცნაურ საჭმელს. უჩვეულო ადამიანი იყო, რბილად რომ ვთქვათ. მინდა შემოგთავაზოთ ციტატა, რომელიც ქრისტემ თქვა იოანე ნათლისმცემელზე, ამ არაორდინალურ ადამიანზე. ლუკას მე7 თავის 28 მუხლი. ვინაიდან გეუბნებით თქვენ, ქრისტე ამბობს იოანეზე, დედაკაცთან აშობთა შორის, არავინაა იოანეზე დიდი. თუ სერიოზულად მივიღებთ ქრისტეს სიტყვებს, არც კი ვიცით, როგორ ავხსნათ ისინი. ვინაიდან უძველეს დროში ხომ ჭეშმარიტად დიდებული წინასწარმეტყველები იყვნენ, თუნდაც ელია, რომელსაც შეეძლო ლოცვით დაეხურა ზეცა და ლოცვით გაეხსნა იგი. მას შეეძლო ეთხოვა ღმერთისათვის და ზეციდან ჩამოვიდოდა ცეცხლი, ათიათასობით და მილიონობით ადამიანის თვალწინ, დემონსტრაციულად. ყოველგვარი დამთხვევის გარეშე. ის იყო ერთ-ერთი ადამიანი დედამიწაზე მცხოვრებთა შორის, რომელიც ცოცხლად იქნა ატაცებული ზეცად, ცეცხლოვანი ეტლით. და აქ ბიბლია ამბობს, რომ იოანე ნათლისმცემელი ზუსტად ის ადამიანია, რომელიც ყველაზე დიდია იმ წინასწარმეტყველთა შორის, რომლებიც ოდესმე ცხოვრობდნენ დედამიწაზე, და რომ ის მოვიდა ელიას ძალითა და სულით. მაგრამ როდესაც უყურებ იოანე ნათლისმცემელს, რომელსაც სხვათა შორის არც ერთი სასწაული არ მოუმოქმედებია, შეუძლებელი ხდება ამის ახსნა. ის ერთობ მცირედ და სუსტად გამოიყურება დიდი ელია წინასწარმეტყველის ფონზე. როგორ უნდა გავიკოთ ეს ყველაფერი? ეს უფრო გასაგები გახდა, როცა იოანემ უდაბნოდან ყვირილი დაიწყო. ყურადღება მიაქციეთ, ტაძრიდან კი არა, სადაც იყვნენ მღვდლები, საზოგადოების მაღალი ფენის წარმომადგენლები, სადაც იყო ყველა წმინდა გრაგნილი, სადაც იყო წმინდათა წმინდა, ღმერთის თანდასწრება, არამედ სადღაც უდაბნოდან. და ის ხმამაღლა და ძლიერად ყვიროდა. მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოებულია ცათა სამეფო. განუმზადეთ გზა უფალს, მოასწორეთ მისი ბილიკები. ის ისე ყვიროდა, რომ მთელი შემოგარენი, მთელი მოსახლეობა, რომელიც იმ რეგიონში ცხოვრობდა, წყობრად გამოდიოდა საკუთარი სახლებიდან, როგორც სამხედრო ბრძანებისას. მიდიოდა იორდანეში, ცოდვებს აღიარებდა, ინანიებდა და ინათლებოდა იოანეს მიერ. აქ ვიწყებ იმის გაგებას, თუ რას ნიშნავს, რომ იოანე მოქმედებდა ელიას ძალითა და სულით. როგორც ელიამ მოაბრუნა მთელი ისრაელი ღმერთთან, წარმართობისგან და წარმართული მინარევებისგან, ასევე იოანემ. მასზე იყო ისეთი ცხებულება, მას ჰქონდა ისეთი ძალაუფლება და ისეთი სახის ზეგავლენა ადამიანთა ცხოვრებაზე. მასზე იყო ისეთი ძლევამოსილი სული, რომ ადამიანები ნებაყოფლობით მიდიოდნენ მასთან იორდანეში, მოსანათლად. მათ შორის იყვნენ ამაყი ლიდერებიც, წიგნობრები და ფარისევლები. და აი, იოანე იძენს დიდ ავტორიტეტს. მას ეკითხებოდნენ, შენ ხარ ქრისტე? ის კი პასუხს სცემდა, არა, მე ქრისტე არ ვარ, მაგრამ გამოგზავნილი ვარ მის წინაშე. და როდესაც მან მოიპოვა სრული ძალაუფლება და ავტორიტეტი, მოიკრიბა მთელი ძალა, მთელი ენერგია. ერთ დღეს, ათასობით და შეიძლება ათიათასობით ადამიანს შორის მდგარმა, მიუთითა ერთ უცნობზე და თქვა: აჰა, ღვთისკრავი, რომელიც იღებს წუთისოფლის ცოდვებს. და ენდობოდნენ რა იოანეს ავტორიტეტს, ყველა მიბრუნდა იქითკენ. ასე რომ უძველესი დროის ყველა წინასწარმეტყველი, მათ შორის იოანეც, რომელიც როგორც ქრისტემ თქვა, ყველაზე დიდი წინასწარმეტყველია, მთელი თავისი ძალით, მთელი თავისი ზეგავლენით, ცდილობდა აემაღლებინა ერთადერთი პიროვნების ავტორიტეტი. და ეს პიროვნება ქრისტეა. რათა ჩვენ, უბრალო ადამიანებს, ამ ავტორიტეტული დოკუმენტებისადმი ნდობის საფუძველზე, გვერწმუნა იესო ქრისტე, მიუხედავად იმისა, რომ ის რადიკალურ საკითხებს გვასწავლიდა. იმიტომ, რომ თუ ჩვენ იესო ქრისტეს არ ვერწმუნებით, გეგმა იშლება. აი როგორ წერს ამაზე იოანე მოციქული თავის სახარებაში, პირველი თავის 28 მუხლიდან.
ეს ბეთანიაში მოხდა, იორდანეს გაღმა, სადაც იოანე ნათლავდა. მეორე დღეს იხილამან მისკენ მომავალი იესო და თქვა: „აჰა, ღმერთის კრავი, რომელიც იტვირთავს ქვეყნიერების ცოდვებს. ეს არის ის, ვისაც ვთქვი, ჩემ შემდეგ მოდის კაცი, რომელიც ჩემზე უპირატესია, რადგან ჩემზე უწინარეს იყო.“ სხვა თარგმანში წაკითხული მაქვს ასე: „ეს კაცი ჩემს დაბადებამდე არსებობდა.“ ის აქ ასაკობრივ სხვაობაზე კი არ საუბრობს, თუ რომელი იყო მათ შორის უფროსი. და ჩვენთვის ცნობილია, რომ იოანე ექვსი თვით უფროსი იყო იესოზე. ის აქ ამბობს, რომ ეს პიროვნება მის დაბადებამდე არსებობდა. ანუ იოანეს მთელი ავტორიტეტი მიმართულია იმისკენ, რომ ჭეშმარიტად წარმოაჩინოს იესო, მაგრამ ეს ადამიანურ გონებაში ვერანაირად ვერ თავსდება. მე არ ვიცნობდი მას. მაგრამ იმიტომ მოვედი წყლით ნათლის საცემად, რომ ის გამოეცხადოს ისრაელს. აი ჩემი მისია, აი რისთვის ვარ აქ. და მოწმობდა იოანე და ამბობდა: „მე ვიხილეთ ციდან მტრედივით გარდმომავალი სული, რომელმაც დაივანა მასზე. მე არ ვიცნობდი მას.“ მეორეჯერ ამბობს: „მაგრამ ვინც მომავლინა წყლით ნათლის საცემად, მან მითხრა: ვისაც დაინახავ სულს, გარდმომავალს და დავანებულს, ის არის სული წმინდით ნათლის მცემელი. და მე ვიხილე და ვმოწმობ, რომ ეს არის ძე ღმერთისა.“ ამიტომ, როდესაც ისეთი დიდებული ადამიანი, როგორიც იოანე იყო, ამბობდა ქრისტეზე: „მე მისი სანდლის თასმის შეხსნის ღირსიც არა ვარ.“ ადამიანები ფიქრობდნენ: „მაშინ ის ვინღა არის ასეთი, თუ კი ეს დიდებული წინასწარმეტყველი მასზე ასე ლაპარაკობს? თუ კი ეს დიდებული წინასწარმეტყველი მასზე ამბობს: ის უნდა იზრდებოდეს, მე კი ვმცირდებოდეო.“ ახლა კი მინდა გაჩვენოთ რამდენიმე ნიშანი, რომლებსაც ახსენებდნენ უძველესი დროის წინასწარმეტყველები. აი მაგალითად, ერთ-ერთი მათგანი დაკავშირებულია იმ ადგილთან, სადაც უნდა დაბადებულიყო იესო. იცოდა თუ არა ღმერთმა, სად უნდა დაბადებულიყო იესო? რა თქმა უნდა იცოდა, ღმერთმა იცოდა, მე სად დავიბადებოდი, სად დაიბადებოდნენ ჩვენი შვილები. რა საკვირველია, ღმერთმა იცოდა? მაშინ რა აზრი აქვს იმას, რომ ღმერთმა წინასწარ დაასახელა ის ადგილი, სადაც დაიბადებოდა იესო? და ეს ჩაწერილია წინასწარმეტყველთა წიგნებში, რომლებიც ინახებოდა იმ დროს ყველა სინაგოგასა და ტაძარში. რათა შესაძლებელი ყოფილიყო, ამ ნიშნების მიხედვით გვეცნო ჭეშმარიტი მესია. როგორ გამოიყურებოდა იგი იმ დროს? მიქა, მეხუთე თავის მეორე მუხლში წერს: „ქრისტეს დაბადებამდე 600 წლით ადრე.“ შენ კი, ეფრათას ბეთლემო, უმცირესი ხარ იუდას ათასეულთა შორის, მაგრამ შენგან გამოვა ჩემთვის ხელმწიფე ისრაელში. დასაბამიდან არის მისი წარმოშობა, საუკუნო დღეებიდან. ჩაწერა ეს მიქამ და ხუთი საუკუნით შეინახა ეს დოკუმენტები. На 5 веков эти документы. А вот что Ай раз წერს მათე მეორე თავში. როცა იესო იშვა იუდეის ბეთლემში, მეფე ჰეროდეს დღეებში. ამას ხომ არავინ აქცევდა ყურადღებას. გარდა იმ წემსებისა, რომლებიც გამოიქცნენ და უთხრეს: „აჰა, თქვენ ნიშანი. ბაგაში იპოვით ყრმას.“ და ისინი ამოწმებდნენ ყოველ ბაგას, და როდესაც იპოვეს, რაც მანამდე არასდროს ენახათ, რომ საქონლის ბაგაში წოლილიყო ყრმა, ეს მათთვის ნიშანი იყო, უწიგნური ადამიანებისთვის. მაგრამ უფრო ნასწავლმა და განათლებულმა ადამიანებმა, ბრძენკაცებმა, მოგვებმა, გაიარეს დიდი გზა იერუსალიმამდე, რომ თაყვანი ეცათ ახლად შობილი მეფისთვის. იერუსალიმში მივიდნენ მოგვები აღმოსავლეთიდან და თქვეს: „სად არის იუდეველთა მეფე, რომელიც იშვა?“ მათ ეგონათ, რომ აქ ყველაზე იმობდა. გრანდიოზულად აღნიშნავდნენ დიდებული მეფის დაბადებას. ვინაიდან ვიხილეთ მისი ვარსკვლავი აღმოსავლეთში და მოვედით, რათა თაყვანი ვცეთ მას, ეს რომ გაიგო შეძრწუნდა მეფე ჰეროდე,
და მასთან ერთად მთელი იერუსალიმი. თუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოგვები სამნი იყვნენ და სამი ადამიანი მივიდა, როგორც ვხედავთ ხოლმე გამოსახულს საშობაო ბარათებზე, ძალიან ვცდებით. უპირველეს ყოვლისა, ისინი ცნობილი ადამიანები იყვნენ. ისინი მეფეების მრჩეველები გახდნენ. მეორე, ამ ადამიანებს მოჰქონდათ დიდი სიმდიდრე. მათ სჭირდებოდათ დაცვა, უსაფრთხოება. მესამე, მათი გზა იყო ძალიან ხანგრძლივი. ამიტომ ეჭვიცარმეპარება, რომ ეს იყო დიდი ექსპედიცია უზომოდ მდიდარი ადამიანებისა, რომლებიც ჩამოვიდნენ იერუსალიმში. და მთელი ქალაქი ფეხზე დააყენეს. ვინ არიან ეს ადამიანები? რა დელეგაცია? საიდან ჩამოვიდნენ? ამიტომაც იყო, რომ ჰეროდე სერიოზულად შეშინდა და დაუძახა მღვდელმთავრებს და მწიგნობრებს, ადამიანებს, რომელთაც იცოდნენ წინასწარმეტყველებანი, წმინდა წერილები, და ჰკითხა მათ, თუ სად უნდა დაბადებულიყო ქრისტე. ისინი მიხვდნენ, რომ საუბარი ეხებოდა ქრისტეს, ანუ მესიას. ვიმედოვნებ, ყველას გვესმის, რომ არსებობს განსხვავება, როდესაც ვამბობთ იესო და ქრისტე. იესო ჩვეულებრივი სახელია, ბევრი იესო არსებობს, როგორც მაგალითად ალექსანდრე და სხვა ადამიანები. ქრისტე კი ერთია, ქრისტე და მესია ერთი და იგივე ცნებაა. სინონიმებია და ნიშნავს ცხებულს. ის ერთადერთია. ამიტომაც ქრისტეს ამოცნობა ამ მასაში საკმაოდ რთული ამოცანა იყო. და ცდილობდნენ გაეგოთ, თუ სად უნდა დაბადებულიყო ის ერთადერთი ქრისტე. მათაც მიუგეს იუდას ბეთლემში. იმიტომ რომ ასეა დაწერილი წინასწარმეტყველის მიერ. და შენ ბეთლემო, იუდას მიწავ, არაფრით ახარ უმცირესი. იუდას მთავრებს შორის, ვინაიდან შენგან გამოვა წინამძღოლი, რომელიც დამწყემსავს ჩემს ხალხს, ისრაელს. როგორ გამოიყურებოდა ეს ღვთიური პერსპექტივიდან? დედამიწის ყველა სახელმწიფოდან, ყველა კონტინენტიდან, ღმერთი ირჩევს აზიას. ანუ მესია უნდა იყოს აზიიდან. ასეთი წინასწარმეტყველებაც რომ არსებულიყო მესიაზე, ეს უკვე გარკვეულ წილად დაგვეხმარებოდა. იმიტომ რომ ნებისმიერი პრეტენდენტი მესიის როლზე, რომელიც არ არის აზიიდან, ავტომატურად ვარდება. ეს ცრუ კანდიდატია. დავუშვათ ღმერთს ეწინასწარმეტყველა, რომ მესია იქნებოდა აზიიდან. მაგრამ აზია ძალიან დიდია. და უფალი ამარტივებს ადამიანებისთვის მესიის ამოცნობის დავალებას. წარმოგიდგენიათ, რამდენი მილიონი ადამიანი შეიძლება იყოს აზიიდან, და თითოეულს შეუძლია თავის გამოცხადება მესიად. ამიტომ ყველა სახელმწიფოდან უფალი ირჩევს ქანაანს. ეს უკვე უფრო კონკრეტულია. პალესტინის ყველა პროვინციიდან უფალი მიუთითებს იუდეაზე. იუდეის ყველა ქალაქიდან, რომლებიც ასევე ბევრია, უფალი მიანიშნებს ბეთლემზე, რომელიც ქალაქიც კი არ არის. არამედ სოფელია და იმ დროისთვის დაახლოებით 1000 მცხოვრებს ითვლის. ანუ ადამიანი, რომელიც ჭეშმარიტი მესია იქნება, უნდა დაიბადოს ამ სოფელში. თქვენ გესმით, როგორ ავიწროებს ეს ყველაფერს? რამდენ რამეს ხსნის და როგორ ამარტივებს ქრისტეს პოვნის ამოცანას? ნებისმიერი ადამიანი, ვინც კი ბეთლემის გარეთ დაიბადა, პოტენციურად ვერ იქნება მესია. და ეს ყველაფერი არაა. მარიამი არ ცხოვრობდა ბეთლემში. ის საკმაოდ შორს ცხოვრობდა ბეთლემიდან. და ურსულობის ბოლო დღეებში ის ხვდება, რომ უნდა მოხვდეს ბეთლემში. როგორ ხვდება ამას? სინამდვილეში ვერაფერსაც ვერ ხვდება. ამ წინასწარმეტყველებისას უბრალოდ გარემოებები იქმნება ისეთი, რომ ყველა ვალდებული ხდება წავიდეს თავისი დაბადების ადგილას, რათა დარეგისტრირდეს გადასახადების გადამხდელად. ებრაელი მოსახლეობა გაღიზიანებულია, აჯანყებებია, გზები გადაკეტილია, სასტუმროები გადავსებულია, ადგილი არსად არაა. მარიამმა დღე-დღეზე უნდა იმშობიაროს. მაგრამ მას არ აქვს არჩევანი. ის იძულებულია კანონის მიხედვით, რომ წავიდეს ბეთლემში. ჩემი აზრით ისინი ალბათ ფიქრობდნენ. აი ჩვენ შევძლებთ უცებ ჩაწერას და მოვასწრებთ დაბრუნებას, იქნებ მოვახერხოთ. მაგრამ ისე ვითარდება მოვლენები, თითქოს ყოველივე მათ წინააღმდეგ არის. ადგილები არაა. მარიამს ეწყება მშობიარობა და საბოლოოდ, როდესაც ის იმშობიარებს,
პირუტყვების ბაგაში ჩააწვენს თავის ახალშობილ ბიჭუნას. და შენ ხვდები თუ რისთვის იყო ეს ყველაფერი. იმისთვის, რომ ჩვენ დაგვხმარებოდა, გავრკვეულიყავით. თუ ვინ არის ერთადერთი და ჭეშმარიტი წარმოგზავნილი, რომელიც ღმერთმა აირჩია მხსნელად. დაუკვირდით სასწაულებს მის წინაპართა შტოში. ეს კიდევ უფრო მეტად მაოცებს. ღმერთი ეუბნება აბრაამს, იკურთხება შენი თესლით მიწის ყოველი ერი. გალატელთა მიმართ წერილში პავლე ამბობს, რომ როდესაც ღმერთმა უთხრა აბრაამს, შენი თესლით ის არ გულისხმობდა შთამომავლობას, არ ამბობდა მრავალზე, ის გულისხმობდა ქრისტეს. არ თქმულა, შენს თესლთ, როგორც მრავალზე, არამედ როგორც ერთზე, შენს თესლს, რომელიც არის ქრისტე. პირდაპირ ვციტირებ პავლეს სიტყვებს. ესე იგი აბრაამი გარკვეულ წილად ხვდებოდა, რომ მისი შთამომავლობის ხაზში გაჩნდებოდა ქრისტე, სწორედ ის მესია, რომლის სახელშიც იკურთხებოდა დედამიწის ყველა ერი. თუმცა ვიცით, რომ აბრაამს ორი შვილი ჰყავდა, ისმაელი და ისააკი. ხოლო უფალია ზუსტებს. ისააკში იქნება წოდებული შენი თესლი. ამიტომაც თუ თქვენ ჭეშმარიტ მესიას ძებნას არაბ მოსახლეობას შორის დაუწყებთ, მას იქვე რიპოვით, რადგანაც არაბული სამყარო ისმაელიდან წარმოიშვა. მაშ ასე, ვეძებთ მესიას ისააკის გენეალოგიურ შტოში. მაგრამ ისააკსაც ორი ვაჟი ჰყავდა, პირმშო ესავი და მეორე ძე იაკობი. ღმერთია ზუსტებს, რომ მესია გაჩნდება იაკობის საგვარტომო შტოში. სხვათა შორის, ეს წინასწარმეტყველება წარმოთქვა ბილყამმა, რომ ამოფწყინდება ვარსკვლავი იაკობისგან. ბილყამმა. დღეს, როდესაც ვუყურებთ თანამედროვე წინასწარმეტყველებს, თუ როგორ წინასწარმეტყველებენ, რომ ორი პოტენციური საპრეზიდენტო კანდიდატიდან ეს გახდება პრეზიდენტი და ეს არა. ჩვენც თვალყურს ვადევნებთ, მაგრამ აქ ხომ შანსები 50-50-ია. შემთხვევითაც შეიძლება გამოვიცნოთ. საკმარისია სულ ცოტათი ჩახედული იყოთ პოლიტიკასა და ანალიტიკაში, და ამოცნობასაც შეძლებთ. და მაინც, როდესაც ასეთი წინასწარმეტყველება სრულდება, ჩვენ ვამბობთ, ო, აი ჭეშმარიტი წინასწარმეტყველი, მან იწინასწარმეტყველა, რომ სწორედ ეს ადამიანი გახდება ამერიკის პრეზიდენტი. ან ნებისმიერი სხვა ქვეყნის პრეზიდენტი. არ გვინდა ასე ფიქრი და საუბარი. რა თქმა უნდა, შესაძლებელია დაუშვათ ასეთი აზრი, რომ მესია ან ადამიანი, რომელიც პრეტენზიას აცხადებს, რომ ის მესიაა, წარმოიშვა ისააკისგან. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სავსებით შესაძლებელია ასეთი დამთხვევა, რატომაც არა. აქ არჩევანი დიდი არ არის, ან ისააკისგან, ან ისმაელისგან. რადგანაც ორივე აბრაამის შვილი იყო, იგივე შეგვიძლია ვთქვათ, თუ კი საუბარს გავაგრძელებთ ისააკის შვილებზე, ან იაკობი ან ესავი. ხომ შეიძლება იყოს ასეთი დამთხვევა? შეიძლება, მაგრამ იაკობს 12 ძე ჰყავდა. და უფალი ამბობს, 11-ს გამოვრიცხავ, ისრაელის 11 ტომს გვერდზე ვწევ, და განსაზღვრავ, რომ მესია იუდას ტომიდან იქნება. ანუ თუ კი მესიას იმ დარჩენილ 11 ტომში დაუწყებთ ძებნას, ის იქ არ არის. ჭეშმარიტი მესია წარმოიშვა იუდას გენეალოგიურ შტოში. ხო, მაგრამ იუდას ტომში 10,000-ობით ადამიანი და 1,000-ობით ოჯახია. აქაც უამრავი კანდიდატი შეიძლება იყოს მესიის როლზე მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი იუდას ტომიდან არიან. კი, მაგრამ ღმერთი ამბობს. კარგი, გადავიდეთ პირდაპირ სახელებზე, ვირჩევ იესეს. ხო, მაგრამ იესესაც 8 ვაჟი ჰყავს. კარგი, მესია გაჩნდება დავითის საგვარეულო ხაზში. ანუ ღმერთი, ასე ვთქვათ, ავიწროებს და გვიმარტივებს ძებნას. და ვხვდებით, რომ ყველა ის დოკუმენტი, ახლა დრო არ არის, რომ ისინი წავიკითხო, მაგრამ ყველაფერი, რაც ვთქვი, განმტკიცებულია არაერთი წინასწარმეტყველური ტექსტით, და ისინი კონკრეტულად მიუთითებენ, რომ მესია მოევლინება დავითის სახლიდან.
ამიტომაც უწოდებენ მას დავითის წეს. ისრაელში 70 წლამდე ინახებოდა ყველა დოკუმენტი. ადამიანები უფრთხილდებოდნენ ამ დოკუმენტებს, რადგანაც ისინი საუკუნიდან საუკუნამდე ინახებოდა და ის ებრაელების ოჯახურ და პირად ინტერესებს უკავშირდებოდა, რადგან მათი უფლებები ქონებაზე. თუ როგორ იყო გაყოფილი მიწა, დაკავშირებული იყო მათ საგვარეულოსთან, საგვარტომო ნუსხასთან. ამიტომაც იესოს დროს მცხოვრებ არც ერთ ებრაელს არ გასჩენია კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ იესო დავითის სახლიდან იყო. Итак, არავის არ დაუყენებია ეს ინფორმაცია ეჭქვეშ. მისი გადამოწმება მარტივი გახლდათ. ამრიგად რა გამოვიდა? გამოვიდა ის, რომ ეს ყველაფერი წააგავს იმას, თუ როგორ მოაქვს ფოსტალიონს წერილი. დედამიწაზე დღესდღეობით დაახლოებით 8 მილიარდამდე ადამიანი ცხოვრობს. ამ 8 მილიარდიდან ერთ-ერთი ადამიანის წერს წერილს მეორე ადამიანს. როგორ შეუძლია ამ წერილს იპოვოს ის მეორე ადამიანი? უპირველეს ყოვლისა, ის უთითებს კონვერტზე ქვეყანას. ეს უკვე რაღაცას ნიშნავს. დაამარტივებს ადამიანის პოვნის დავალებას, ანუ თქვენი პოვნის. შემდეგ ეთითება რეგიონი, რადგანაც ქვეყანა რეგიონებად არის დაყოფილი. ესეც თავის მხრივ ამარტივებს პოვნას. კიდევ უფრო ახლოს ვართ მიზანთან. შემდეგ ნაჩვენებია ოლქი, შემდეგ ქალაქი. მაგრამ ქალაქი ხომ რაიონებად არის დაყოფილი. ამიტომ ეთითება რაიონიც, რომელიც ბევრია. ანუ უკვე გვესმის, რომ თქვენ სადღაც აქ, ამ რაიონში ცხოვრობთ. შემდეგ ეთითება ქუჩა. ეს მთლად გვაახლოებს მიზანთან. ადამიანი ეძებს თქვენი სახლის ნომერს და თუ ეს უშუალოდ თქვენს სახელზე შეკვეთილი წერილია, ხოლო სახლში ბუნებრივია შეიძლება ცხოვრობდეს 5-7 ადამიანიც კი, მაგრამ წერილზე თქვენი სახელი და გვარია მითითებული, კონკრეტულად თქვენ ხართ ადრესატი. და თქვენც აწერთ ხელს იმის დასტურად, რომ ნამდვილად თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც ეკუთვნის წერილი და იღებთ თქვენს წერილს. ზუსტად ასე უხსნის ღმერთი ადამიანებს ინფორმაციას მესიის შესახებ. იმ დროის ყველა სინაგოგაში ინახებოდა და დღემდეც ინახება ეს წმინდა წერილები, რომლებიც ბევრგან მიუთითებენ მესიასთან დაკავშირებულ ნიშნებზე. და ამაზე გაცნობიერებულად უნდა დახუჭო თვალები, თუ არ გინდა ამ რწმუნების სიგელების აღიარება. დააკვირდით კიდევ ზოგიერთ ნიშანს, რომლებიც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და მთელი სიზუსტით მიუთითებს ქრისტეზე. მაგალითად, ზაქარია წინასწარმეტყველი 11 თავში წერს: ვეტყვი მათ, ღმერთი წინასწარმეტყველის მეშვეობით პირველ პირში საუბრობს. ვეტყვი მათ, თუ გნებავთ, მომეცით ჩემი გასამრჯელო. სხვა თარგმანში კი წერია: თუ გნებავთ, შემაფასეთ. თუ არადან უმომცემთ, და მომიწონიან გასამრჯელოდ. სხვა თარგმანში წერია: და ისინი შემაფასებენ მე 30 ვერცხლს. მითხრა უფალმა: ჩაყარე ისინი საგანძურში, საუკეთესო საფასური, როგორც დაუფასდი მათგან. მე წავიღე 30 ვერცხლი და ჩაუყარე უფლის სახლის საგანძურში. და წარმოთქვა ეს ზაქარიამ და რამდენიმე 100 წლით და ის ადგურას იჩუმენ. იმის გაგებაც კი რთულია, რაზეა აქ საუბარი. მაგრამ როდესაც ვკითხულობთ მათეს სახარების 27 თავის მესამე მუხლიდან, როცა იუდამ, მისმა, ანუ ქრისტეს, გამცემმა დაინახა, რომ მას, ანუ ქრისტეს, სჯავრი დასდეს, ინანა და უკან მიუბრუნა 30 ვერცხლი მღვდელ მთავრებს და უხუცესებს, ანუ იმ ადამიანებს, რომლებსაც ისე ვაჭრებოდა, იმ ადამიანებს, რომლებმაც ასე შეაფასეს იუდას დახმარება, და თვითონ იუდამაც ასე შეაფასა თავისი გაწეული სამსახური 30 ვერცხლად. ერთიც და მეორეც კითხულობდა ამ წერილებს. როგორ გამოვიდა ასე, რომ არა 29, ანუ 35 ვერცხლზე შეთანხმდნენ, არც 23-ზე, არამედ 30 ვერცხლზე შეჯერდნენ და დაყარა ვერცხლი ტაძარში. იქ ალბათ ისეთი ხმაური მოხვა ამას, სირცხვილი. სადმე ქუჩაში ან სადმე ცალკე კი არ შეხვდნენ ერთმანეთს. სირცხვილია, გადაუხადო ღალატში,
Татан асети шетанхмеба дадот аджарши. Маграм асет кво цинасцарметквелма, ром ис пули дабрунебули икнебода уфлис сахлши. Синагогаши ки ара ромлебиц уамрави иго. Арамет таджарши. Ертадерти мисамарти. Да майнц да майнц ик мивида Иуда да дақара 30 верцхли. Гамовида, цавида да тави чамоихрчо. Ღვთაელმ თავრებმა აიღეს ის ვერცხლი და თქვეს, არ იქნება ტაძრის საგანძურში ამის დადება, ვინაიდან სისხლის საფასურია. მოითათ პირეს და იყიდეს იმით მეთუნის მინდორი, უცხოთა დასამარხად. რამდენიმე წის ნაკვეთი იყო იერუსალიმში. დაფიქრდით, თქვენ ხომ ყოველი ფეხის ნაბიჯზე ასრულებთ წინასწარმეტყველებას? Თქვენ ხომ სამარცხვინოდ შეხვალთ ისტორიაში, როგორც მოღალატეები, სულმდაბლები, რომლებიც მოსასყიდს ქრთამს იხდიან უდანაშაულო სისხლში. თქვენ ხომ თავად ამბობთ, რომ მართალი სისხლია? Ара, ара. Асиათასობით მიწის ნაკვეთიდან იპოვეს მაინც და მაინც მიწის ის ნაკვეთი, რომელიც მეთუნეს ეკუთვნოდა და იყიდეს იგი. მეცხრე მუხლი. მაშინ ახსრულდა წინასწარმეტყველ იერემიას მიერ ნათქვამი, რომელმაც თქვა: დაიღეს 30 ვერცხლი საფასის შეფასებულისა, ვინც შეფასდა ისრაელიანთა მიერ და მისცეს იგი მეთუნის მინდორში, როგორც მიბრძანა მეუფალმა. იცით კიდევ რა მაოცებს განსაკუთრებულად, რომ ეს ადამიანები იყვნენ უფლის მტრები. ისინი არა მხოლოდ წინასწარმეტყველების ასრულებას ცდილობდნენ, არამედ თითქოს ცდილობდნენ აჰყოლოდნენ კიდევაც ღმერთს. ცდილობდნენ დახმარებოდნენ ღმერთს, რომ ყველაფერი, რაც მანი წინასწარმეტყველა, წინასწარმეტყველის მიერ მართლაც ახდენილიყო. ეს ადამიანები უფლის წინააღმდეგ იყვნენ. მათ საერთოდ არ ესმოდათ არაფერი, თუ რას აკეთებდა უფალი. ისინი არ აღიარებდნენ ამ მესიას და ამიტომაც მუშაობდნენ აშკარად ფლის ჩანაფიქრის წინააღმდეგ, მაგრამ ისინი ამ დიდი გეგმის ნაწილები ხდებოდნენ. ეს მაოცებს და აღმაფრთოვანებს, რადგანაც ღმერთი წინასწარ ხედავდა, რომ ეს წინასწარმეტყველებანი ასრულდებოდა არა უბრალოდ მისი მომხრეების მიერ, არამედ მისი მოწინააღმდეგეების მიერაც. რა თქმა უნდა, კალვინისტებს შეუძლიათ თქვან, რომ ეს ყველაფერი ღმერთის გეგმა იყო. ანუ ღმერთმა ეს ყველაფერი დაგეგმა. სცენარი იყო ასეთი და ადამიანებიც ყველანი თამაშობდნენ, როგორც ამას ნიკოლოზ გუმილოვი წერდა თავის ერთ-ერთ ლექსში. ჩვენ ყველანი, წმინდანებიც და ქურდებიც, საკურთხევლიდანაც გულისხმობს მღვდლებს, და საპყრობილიდანაც ჩვენ ყველანი სასაცილო მსახიობები ვართ უფალ ღმერთის თეატრში. გასაგებია, რომ ეს გუმილოვის შეხედულებაა და გასაგებია, რომ მე მას კარდინალურად არ ვეთანხმები, მაგრამ ესეც ერთ-ერთი შეხედულებაა, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ ყველანი არ აქვს მნიშვნელობა. წმინდანები ვართ მღვდლები თუ ქურდები, ყველანი მსახიობები ვართ. მე ამას არ ვეთანხმები. უბრალოდ მიმაჩნია, რომ ღმერთს აქვს უნარი წინასწარ დაინახოს ყველაფერი, წინასწარ განჭრიდოს და წინასწარ მეტყველოს, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები, რომლებიც ამ ამბებში მონაწილეობენ, ვერ იტანენ ღმერთს. მუშაობენ ღმერთის წინააღმდეგ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მუშაობენ იმ გეგმის მიხედვით, რომელიც მან განსაზღვრა. ნახეთ, რას წერს იოანე მახარებელი მე-11 თავის 47 მუხლში. შეკრიბეს მღვდელმთავრებმა და ფარისევლებმა სინედრიონი და თქვეს: რა ვქნათ, რადგან ეს კაცი, საუბარია ქრისტეზე, ბევრ სასწაულს ახდენს. თუ მივუშვებთ თავის ნებაზე, ყველა ირწმუნებს მას და ეს მათ აღელვებდათ. ესენი არ არიან ის ადამიანები, რომელთაც ეს ახარებთ. ეს მათ სერიოზულად ადარდებთ და ისინი ამბობენ: თუ კი ამ ყველაფერს ასე დავტოვებთ, თუ კი თავის ნებაზე მივუშვებთ ყველაფერს, თუ კი ასე გაგრძელდება მოვლენები, მაშინ, როგორც ჩანს, ძალიან მალე ყველანი ირწმუნებს მას. მოვლენ რომაელები და დაიპყრობენ ჩვენს ადგილსაც და ერთსაც. ერთმა მათგანმა, კაიაფამ, რომელიც მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს, უთხრა მათ: თქვენ არაფერი გაგეგებათ, ვერ მოგიფიქრებიათ, რომ გვიჯობს ერთი ადამიანი მოკვდეს ხალხისთვის, ვიდრე მთელი ერი დაიღუპოს. ვფიქრობ, იქ რომ ვყოფილიყავი, ალბათ ვკითხავდი: შენ ახლა საერთოდ გესმის მაინც რა თქვი? შენ ხომ ახლა ხარების სიტყვები წარმოთქვი.
შენ ხომ ახლა კეთილი უწება გააჟღერე. შენ ხომ თქვი, რომ ჩვენთვის ყველასათვის უკეთესია, რომ ეს ერთი იესო ქრისტე მოკვდეს. და მაშინ ყველა იცოცხლებს. ხოლო თუ ის ერთი არ მოკვდება, ყველანი დავიღუპებით. გესმის მაინც რა თქვი? რა თქმა უნდა, მან ამ სიტყვებში სულ სხვა მნიშვნელობა ჩადო. ის საშიშროებას ხედავდა და უნდოდა ქრისტეს ლიკვიდირება. ის შეთქმულებაში მონაწილეობდა. მას სურდა ღვთისთვის ხელი შეეშალა. და გამოუვიდა ისე, რომ პირიქით ხელი შეუწყო ღვთის დიად და მარადიულ გეგმას. ის ამაში ერთ აზრს დებდა. ღმერთი კი სულ სხვა რამეს ხედავდა. ნახეთ, 51 მუხლიდან, ეს თავისით არ უთქვამს. არამედ მოღლდემ თავარი იყო იმ წელიწადს და იწინასწარმეტყველა. წინასწარმეტყველების რაღაც ფორმით იწინასწარმეტყველა, რომ იესო ერისთვის მოკვდებოდა. და არა მარტო ერისთვის, არამედ იმისთვისაც, რომ ღვთის გაფანტული შვილები შეეკრიბა ერთად. იმ დღიდან გადაწყვიტეს მოეკლათ იგი. შეთანხმდნენ. არის კიდევ უამრავი ნიშანი, რომლებმაც შეუძლებელია არ გაგაოცოს. მაგალითად, 23 ფსალმუნის მეოცე მუხლი. ის იცავს მის ყოველ ძვალს, მათგან ერთიც არ შეიმუსრება. ივანეს სახარება, 19 თავის 22 მუხლი. ამის შემდეგ იცოდა რა იესომ, რომ უკვე დასრულდა ყველაფერი. წერილი სახსასრულებლად თქვა, მწყურია. ანუ იესო იქცეოდა ისე, როგორც მასზე დაწერილი იყო. იესო ხშირად მოქმედებდა ისე, როგორც დაწერილია. ის პეტრესე უბნება, თავის ადგილას ჩააბრუნე მახვილი. რადგან თუ ამას გავაკეთებთ, როგორ გაახსრულდება წერილი, რომ ეს უნდა მოხდეს. ამიტომ კვდებოდა რა ჯვარზე, ის ხვდებოდა, რომ მორჩა. ის უკვე უახლოვდებოდა დასასრულს და იცოდა, რომ იყო წინასწარმეტყველება იმის შესახებ, რომ მას მოსწყურდებოდა. და ეახსრულდეს წერილი და ის ამბობს მწყურია, იმიტომ რომ იესო მოდიოდა, როგორც წიგნის დასაწყისში ეწერა მასზე, მე მოვდივარ შენინების აღსასრულებლად, ღმერთო. კარგი, ეს იესოა, მესმის. მაგრამ სხვებზე რა სიტყვით, რომლებიც ჯვრის ირგვლივ დგანან, რომლებიც შუაზე გლეჯენ მას და ჯვარს აკრავენ. იქ ძმრით სავსე ჭურჭელი იდგა. ძმრით გაჟღენთილი ღრუბელი წამოაცვეს უსუფს, და პირთან მიუტანეს, როცა იგემა ძმარი თქვა, აღსრულდა, და მიიდრიკა თავი და სული განუტევა. იუდეველებმა დაკი პარასკევი იყო, და გვამები შაბათს, რომ არ დარჩენილი იყო ჯვარზე, ის შაბათი კი დიდი დღე იყო. სთხოვეს პილატეს, წვივები დაემსხვრიათ მათთვის და ჩამოეხსნათ. რისთვის უმსხვრევდნენ ძვლებს? იმისთვის, რომ ადამიანს არ ჰქონოდა ფეხებისთვის საყრდენი, რომ ჩამოკიდებულიყო ხელებზე და მალე მომკვდარიყო. მათ მალე უნდა მიეყვანათ ისინი სიკვდილამდე და ჩამოეხსნათ მათი გვამები ჯურებიდან, რადგან დიდი დღესასწაული დგებოდა. ამიტომაც ისინი მივიდნენ პილატესთან, ეუბნებიან, რომ ჯვარზე გაკრულები ისევ სუნთქავენ და ეს შეიძლება გაგრძელდეს კიდევ რამდენიმე საათს. გთხოვთ, დავასრულოთ ეს ყველაფერი. გადაუმსხვრიეთ მათ ძვლები ფეხებზე. დაემალე დაიხოცონ. ჩამოხსნით მათ გვამებს და დავისვენებთ. ამრიგად მოვიდნენ ჯარისკაცები და წვივები დაუმსხვრიეს მასთან ერთად ჯვარცმულებს. ერთსაც და მეორესაც, ანუ ისინი ცოცხლები იყვნენ. იესოსთან მისულებმა, როცა დაინახეს, რომ უკვე მომკვდარიყო, აღარ დაუმტრიეს წვივები. რადგან ეს მოხდა, რათა აღსრულებულიყო წერილი, მისი ძვალი არ შეიმუსრება. რა თქმა უნდა, როდესაც ამას ახლოდან უყურებ, მეტყველების უნარს კარგავ. დუმარეთ ხარ და ფიქრობ, ნუ თუ ეს დეტალები გათვალისწინებული იყო. ამ შემთხვევაში, 1000 წლით ადრე, რადგან დავითი ქრისტემდე დაახლოებით 1000 წლით ადრე ცხოვრობდა. და მთავარია რატომ? იმიტომ, რომ დაგხმარებოდა, გაგვერკვია, თუ ვინ არის ჯვარზე მომაკვდავი ადამიანი. რა თქმა უნდა, როდესაც ის კვდებოდა, მოწაფეებს ძალიან ცუდად ესმოდათ ის, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. ამიტომაც, როდესაც ისინი ყველანი გაიქცნენ და მიმოიფანტნენ, პეტრე ამბობს, მორჩა,
უბრუნდები ისევ თევზ ჭერას. ხვდებით ადამიანის სასოწარკვეთის დონეს. ის თითქოს ამბობდა: რას ვაკეთებდით? სამ წელიწად ნახევარი. რა იყო ეს საერთოდ? რას ნიშნავდა ეს ყველაფერი? შეხედეთ, რით დამთავრდა ყველაფერი. კარგია, რომ ჩვენ ვერ გვიპოვიან მას შემდეგ, რაც ის მოკლეს. მე მივდივარ თევზის საჭერად და თქვენ როგორც გინდათ, ისე მოიქეცით. ანუ მე ვუბრუნდები ცხოვრების ძველ წესს, ვუბრუნდები იმ საქმიანობას, რომლითაც ვიყავი დაკავებული. ეს იმედგაცრუების უმაღლესი წერტილია. და როდესაც იესო მკვდრეთით აღდგა და ის დაეწია ემაუსში მიმავალ ორ ადამიანს, ისინიც მის მოწაფეთაგანნი იყვნენ. მან ჭრილობები კი არა ნახა მათ. მეგობრებო, ცნობთ? მას თავიდანვე ეს არ გაუკეთებია, მხოლოდ შემდეგ, მოგვიანებით, როდესაც ისინი ადგილზე მივიდნენ, მათი საუბრის დასასრულს. მაგრამ როდესაც ის მათ მიუახლოვდა, ჰკითხა: რაღაც მოწყენილები ხართ, ახალგაზრდებო. ალბათ რაღაც სერიოზული გადაგხდათ თავს. ისინი პასუხს ცემენ: შენ რა, ახალი ხარ? არ გაგიგონია? არ იცი რა მოხდა ამ დღეებში. და რა მოხდა ამ დღეებში? როგორ თუ რა მოხდა? დიდებული წინასწარმეტყველი იყო. ვფიქრობდით, ის უკვე მესამე დღეა, რაც მოკვდა და დაუმარხეთ. ჰოიუ გუნურნო და გულით მძიმენო. ყველაფერი მის სარწმუნებლად, რასაც წინასწარმეტყველები ამბობდნენ. სხვა თარგმანში წერია: სულელებო, რატომ გაოცებთ, რომ ის მოკვდა? მოსე და წინასწარმეტყველნი, დაკვირვებით, რომ წაგეკითხათ, ამოიკითხავდით, რომ ასე უნდა დატანჯულიყო ქრისტე და შესულიყო დიდებაში. და დაიწყო მოსედან და განუმარტა ყველაფერი, რაც მასზე დაწერილი იყო წინასწარმეტყველთა წიგნებში. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, იესოს არ უნდოდა, რომ მათი რწმენა დაფუძნებული ყოფილიყო იმაზე, რასაც ხედავდნენ. იმიტომ რომ ის, რასაც ისინი ხედავდნენ, განქარდებოდა. მოვიდოდნენ სხვა ადამიანები და იტყოდნენ: ჩვენ არ ვიცით, თქვენ რა დაინახეთ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ის დაუმარხეთ. ამიტომ იესო მათ ისევ და ისევ აბრუნებდა თავიანთ ავტორიტეტულ წყაროებთან, წმინდა წერილებთან, და ეუბნებოდა, რომ სწორედ ასე და არა სხვაგვარად მართებდა ქრისტეს დანჯულიყო. რა მოხდა შემდეგ? მოხდა ის, რომ მოციქულები გახდნენ ამ მოვლენათა მოწმეები და სხვას არაფერს არ ლაპარაკობდნენ გარდა იმისა, რისი ცოცხალი მოწმეებიც თავად იყვნენ. და ნახეთ, რას აკეთებდნენ. ლუკას პირველი თავის პირველი მუხლიდან მეოთხე მუხლამდე: რა კი უკვე ბევრმა მიჰყო ხელი ჩვენ შორის აღსრულებულ ამბავთა თანმიმდევრულ აღწერას. ხედავთ, რითი იწყებს ლუკა თავის წერილს? რა კი უკვე ბევრმა მიჰყო ხელი ჩვენ შორის აღსრულებულ ამბავთა თანმიმდევრულ აღწერას. ანუ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რაც აქ მოხდა. ასიათასობით ადამიანმა იცის ეს. ჩვენ არაფერ ახალს არ ვამბობთ. მოწაფეებიც სწორედ ასე ეუბნებოდნენ მწიგნობრებსა და ფარისევლებს: რატომ გვიშლით ამის შესახებ საუბარს? ჩვენ მოხერხებულად შეთხზულ ამბავს ხომ არ გავყოლილვართ? ჩვენ მოწმეები ვართ იმისა, რაც თავად ვნახეთ საკუთარი თვალით, ხელით შევეხეთ და ყურებით მოვისმინეთ. ამ ყველაფერს გადმოგცემთ თქვენ. რა გინდათ ჩვენგან? რომ გავჩუმდეთ? როგორ გავიცხოვროთ შემდეგ ამ ინფორმაციით? ჩვენ ხომ არაფერს არ ვიგონებთ? რას ამბობდა ქრისტე? თქვენ რომ მოსეს იგწამდეთ, მეც მიწამებდით, ვინაიდან მან ჩემზე დაწერა. სხვაგან კი ამბობს: იკვლევთ წერილებს მრავლობით რიცხვში, რადგან გგონიათ, რომ მათში გაქვთ საუკუნო სიცოცხლე. ისინი კი ჩემზე მოწმობენ, თქვენ კი არ გსურთ ჩემთან მოსვლა. ამიტომ, როდესაც წინასწარმეტყველთა და მოციქულთა ცნობები ერთმანეთს ემთხვეოდა, ეს იწვევდა რეაქციას. ყველაფერი მიუთითებდა ქრისტეზე, როგორც მესიაზე. სამიდან ერთი არჩევანია: ან არ უნდა დაუჯეროთ ესაიას, არ უნდა დაუჯეროთ დავითს, არ უნდა დაუჯეროთ მოსეს, რომლებიც სიზუსტით წინასწარმეტყველებდნენ, ან არ უნდა დაუჯეროთ იმ ყველაფერს, რომლის მოწმენიც ჩვენ ყველანი ვართ, რაც საკუთარი თვალებით ვიხილეთ. ანუ ფაქტებს არ უნდა დაუჯეროთ. ან მესამე ვარიანტი: ვაღიაროთ, რომ ეს იესო არის ქრისტე, ამიტომაც წინასწარმეტყველი ამბობს: აჰა, დავდებ სიონში შებრკოლების ლოდს და საცდურის კლდეს და არ შერცხვება მისი მორწმუნე. ხოლო ურწმუნოთათვის
ის არის მშენებლის მიერ დაწუნებული, საცდურის ქვა, რომელიც თავკუთხედი გახდა. ამიტომ ყველა, ვისაც ის დაეცემა, გაისრისება. და ყველა, ვინც ამ ქვაზე დაეცემა, დაილეწება. ვერც ერთი ადამიანი დედამიწაზე ვერ შეძლებს გვერდი აუაროს ქრისტესთან დაკავშირებულ საკითხს. Ვერც ერთი. ჩვენ ყველანი ვართ პასუხისმგებელნი იმ ქმედებაზე, რომელსაც მოვიმოქმედებთ ქრისტეს სასარგებლოდ, ან ქრისტეს წინააღმდეგ. ამას პირდაპირ უკავშირდება ჩვენი ხსნა და გადარჩენა. და ბოლო მუხლს ვკითხულობ ლოცვის წინ. საქმე მოციქულთა 26-ე თავი. აქ პავლე რომში მოგზაურობისას ხვდება მეფე აგრიპას. შეხედეთ, როგორ ესაუბრება ის მას. მე დღემდე ვდგავარ. ვუმოწმებ მცირესა და დიდს. არაფერი მითქვამს იმაზე მეტი, რასაც წინასწარმეტყველნი და მოსე ამბობდნენ. მე სხვას არაფერს ვამბობ. უბრალოდ ვციტირებ წინასწარმეტყველებისა და მოსეს სიტყვებს, რომ ასე უნდა მომხდარიყო, რომ ქრისტე უნდა ვნებულიყო და მკვდართაგან პირველი აღმდგარიყო, რომ ნათელი ეუწყებინა ამ ხალხისა და წარმართებისათვის. ასე რომ იცავდა თავს, ფესტოსმა ხმამაღლა თქვა: „სულელობ პავლე, ბევრ სწავლას სისულელემდე მიჰყავხარ.“ იმიტომ რომ პავლე საუბრობდა ქრისტეს მკვდრეთით აღდგომაზე, ის ამბობდა: „სწორედ ეს იესო, რომელიც ცხოვრობდა ჩვენ შორის, არის ის ერთადერთი ქრისტე.“ პავლე, შენ გაგიჟდი. რასაც ხადებ? არა, მე არ ვსულელობ, უაღმატებულესო ფესტოს. არამედ ჭეშმარიტებისა და კეთილგონიერების სიტყვებს ვლაპარაკობ. მე ისე მომწონს ეს, რაც მან აქ თქვა. ეს უბრალოდ რაღაც აბსტრაქტული ჭეშმარიტება კი არ არის, რომლისაც გვწამს. არა, მე ვსაუბრობ კეთილგონიერების სიტყვებს. კი, მაგრამ სად არის აქ კეთილგონიერება, პავლე? ვერანაირ კეთილგონიერებას ვერ ვხედავ აქ. არა, არა, აქ კეთილგონიერებაა. ვინაიდან ეს ამბავი იცის მეფემ, აგრიპამ, აი ჩემ წინ რომზის, რომლის წინაშეც თამამად ვლაპარაკობ. მე არ მჯერა, რომ მისთვის, ანუ მეფისთვის, აქედან რაიმე იყოს დაფარული, ვინაიდან ეს სადღაც გადაკარგულში არ მომხდარა. პავლემ ასე ვთქვათ უთხრა: „მე ხომ თქვენ არაფერ ახალს არ გეუბნებით. თქვენ ხომ ყველა ამ მოვლენათა საქმის კურსში ხართ. რამე მოვიგონე? ეს ყველა იცის. მით უმეტეს იცი შენც, მეფე აგრიპავ. ყველაფერი, რაც აქ ხდებოდა. ჩვენ კი ვიცით, რაც აქ ხდებოდა. მაგრამ ნუ თუ ამას ჰქონდა პირდაპირი კავშირი ესაიასთან, დავითთან და მოსესთან, ჩვენ არასდროს დაგვინახავს ამგვარად ეს მოვლენები.“ შემდეგ პავლე სვამს მომდევნო კითხვას: „წინასწარმეტყველების თუ გწამს, მეფე აგრიპავ?“ „ვიცი, რომ გწამს.“ აგრიპამ უთხრა პავლეს: „ცოტაც და ქრისტიანად მაქცევ.“ სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, მთელი ქადაგება პირველ საუკუნეში იყო აწყობილი ყველას თვალწინ მომხდარ ფაქტებსა და იმაზე, რაც წმინდა გრაგნილებზე ინახებოდა. ყოველ სინაგოგაში იკითხებოდა. და როდესაც ეს მონაცემები ემთხვეოდა, ეს იწვევდა გამაოგნებელ რეაქციას საზოგადოებაში. ამიტომაც იყო, რომ ადამიანებს ასე სწამდათ. ამიტომაც ხოცავდნენ მოციქულებს. ამიტომ ხოცავდნენ წინასწარმეტყველებს. რადგან ეს, ასე ვთქვათ, აფეთქების გამომწვევი ინფორმაციაა. იმიტომ, რომ ეს რწმენა არ არის ცალკეული უცნაური, ფანატიკოსი ადამიანებისა. ეს არის რწმენა, დაფუძნებული წინასწარმეტყველებსა და მოციქულებზე. როგორც მოციქულმა პავლემ დაწერა: „ჩვენ დაშენებულნი ვართ მოციქულთა და წინასწარმეტყველთა საძირკველზე, სადაც თვითონ ქრისტე იესოა ქვაკუთხედი, ჩვენი გადარჩენისა.“ მოგიწოდებთ,
წამოდგეთ ფეხზე, გთხოვთ. დასასრულ, მინდა შეგახსენოთ, რა შემთხვა ეთიოპიელ საჭურის, რომელიც იერუსალიმიდან ღაზაში მიდიოდა. ის კითხულობდა ესაია წინასწარმეტყველის წიგნს. Он читал книгу пророка Цигни Исаи. Вицит, რომ დიდია. Книга сама. Да შემდგომის დაყופיლ იქნა თავებად. Получается, ჩვენი თანამედროვე ენით რომ ვთქვათ, ის კითხულობდა ესაიას 53 თავს. ცენტრალურ. უძლიერეს თავს. რომელშიც წინასწარმეტყველი დეტალურად აღწერს, რომ ეს კრავი იქნება მდუმარე, უტყვი, რომ უფალმა ისურვა მისი შემოსურა, რომ ის მართალია, რომ მასში არ არის ცოდვა, მაგრამ მან იტვირთა ჩვენი ცოდვები და რომ ის ევნებოდა ჩვენი ცოდვებისთვის. როდესაც ესაიამ ეს ყველაფერი გაიგო და მას უნდა ჩამოეყალიბებინა ეს ყოველივე და ჩაწერა ეს წინასწარმეტყველება, 53 თავი დაიწყო შეკითხვით. ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი? როგორ შეიძლება ამას დაუჯერო? როდესაც ნეტარი ავგუსტინე ესაიას 53 თავის შესახებ კომენტარს წერდა, მან თქვა: როდესაც ვკითხულობ ესაია წინასწარმეტყველის ამ თავს, მექმნება შთაბეჭდილება, რომ ვკითხულობ არა წინასწარმეტყველებას, არამედ სახარებას. ამიტომაც, როდესაც ეთიოპიელი საჭურისი კითხულობდა ამ ადგილს, რომ ის იყო ისე, როგორც კრავი, მიჰყავთ დასაკლავად, და როგორც კრავი დუმს მპარსველთა წინაშე, ისე არ გაუხსნია მას ბაგე, შეიპყრეს და სამსჯავროს გადასცეს და მის მოდგმაზე ვინ ილაპარაგებს. თითოეული ფრაზა იმდენ რამეს იტევს. თითოეულ ფრაზაში იმხელა ინფორმაციაა, იქ ვრცელი გამოცხადებაა, მაგრამ საჭურისი ვერაფერს ვერ იგებს. ღმერთის სული კი ეუბნება ფილიპეს: გაუყევი ამ გზას, იქ ადამიანი ესაიას წიგნს კითხულობს. წადი ამ გზაზე. მიდი, ახლოს დაუდექი ამ ეტლს და აუხსენი მას. ფილიპე მივიდა მასთან და ეკითხება: თუ გესმის, რას კითხულობ? არ მესმის, ვერ ვხვდები. თავის თავზე ამბობს წინასწარმეტყველი თუ სხვა ვინმეზე. ფილიპემ გახსნა ბაგეები და დაიწყო მოყოლა. და როდესაც მათ წყალთან ჩაიარეს, უთხრა საჭურისმა: აჰა, წყალი! რამა პრკოლებს, რომ მოვინათლო? ფილიპემ მიუგო: თუ მთელი გულით გწამს, შეიძლება. მან უპასუხა: წამს, რომ იესო ქრისტე ღვთისძია და ჩემი პირადი მხსნელი. ფილიპე და საჭურისი ერთად ჩავიდნენ წყალში და მონათლა იგი. როდესაც წყლიდან ამოვიდნენ, უფლის სული გადმოვიდა იმ ადამიანზე და მან გახარებულმა განაგრძო გზა. სახარების შეჩერება შეუძლებელია, რადგან ღმერთის ძალაა იგი, ყოველი მორწმუნის გადასარჩენად. შენ ამბობ მარტივ სიტყვებს ქრისტეს შესახებ, გოლგოთის ჯვარზე, და ამას აქვს ძალა უფლება ადამიანებზე, იმიტომ რომ სულიწმინდა ეხმარება ადამიანებს, მივიდნენ გადარჩენამდე. მოდით გამოვიყენოთ ეს შანსი, რომ მომდევნო უქმეებზე, ამ დარბაზში, სახურებაზე მოვიდეს ბევრი ახალი ადამიანი, და ე ადამიანები გადარჩნენ და ემოვიდნენ იესოსთან, და ემეც მიმიძღოდეს ამაში გარკვეული წვლილი.